რიგითონ მოქალაქენო და არამარტო მოგესალმებათ დილის სამინისტრო. გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მალაფერიძე. აქ ყოველ დილას კეთილი პირი უჩანს, გვეძახის ჩვენი სახლად ქცეული ქუჩა. რედათვლის ამდენ ყვით მურს დალტოლვილებს ნედა, ჩვენეს ქალაქი სახლად გვიბოძა ღმე. აქ დილის მზეა ჩვენი იმედის კონცხი, ქალაქს აღვიძებს ერთა და თასი ცოცხი. იცლება სწრაფად პირამდე სავსეუნა, ბავშვებს მოხუცებს ყველას ხედვა უნდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვერთით. თქვენ რადიო იმედს უსმენთ. ახალი მუსიკალური პროექტი სიმღერით გეტყვი თბილისო მოსავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე ქართული სიმღერის საუკეთესო ტრადიციების პოპულარიზაციას აგრძელებს. ამ თემაზე ვსაუბრობ დღეს ჩვენ და ჩვენი სტუმრები არიან თიკა რუხაძე, ეროვნული სასახლის დირექტორი, და ნინო ჩხიკვაძე, კომპოზიტორი. მადლობა მეგობრებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ყოველთვის სასურველი სტუმრები ხართ და გვექნება შესაძლებლობა აი ერთ-ერთ სიმღერას თქვენ ახლა უსმენთ. ეს არის ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი მზიურის მერვე და მეცხრე თაობის აღსაზრდელები, დილის სიმღერა. და პრინციპში თუ გემღერება დილის, გამოდის რომ ყველაფერი კარგად გაქვს, ან თუ არა და აუცილებლად უნდა აიძულო საკუთარი თავი. როგორ უნდა შევქნათ კომფორტი სამსახურში? ამაზე მე და თიკამ ეთერამდე ვისაუბრეთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოტივაცია გქონდეს და არ დავკარგოთ, ეს შემართება. ახლა მოდით ამ პროექტზე ვისაუბროთ თიკა და შემდეგ უკვე მე ვიცი რომ კარგი გეგმები გაქვთ უკვე ახალი სასწავლო წლისთვის და ამ თემაზეც გადავიდეთ. მივესალმები ყველაზე მაგარ რადიო იმედის რადიო მსმენელებს და პირველად მე და ქალბატონმა ნინომ გადავწყვიტეთ, რომ რადიო იმედში მოსულიყავით და მსმენელისთვის მუსიკა მიგვეწოდებინა. ის რაც გავაკეთეთ წელს სიმღერით გეტყვი თბილისო, დავიწყოთ ამისი პრომოუშენი რადიო საშუალებით. კლასიკურად ეს ესეა, მედია მენეჯმენტში ხავ იცა ნამუშევარია და პრომოუშენის კუთხით ყველამ კარგად იცის, რომ რადიო აკეთებს ყველაზე დიდ საქმეს სიმღერების პოპულარიზაციაში. ჩვენ ამ ეს ფიქრობ რომ არ გვეშლება. მადლობა ნინო ჩხიკვაძეს პირველ რიგში და მთელ შემოქმედებით ჯგუფს, რომელმაც იმუშავა. კონკურსი გამოვაცხადეთ წელს პატარებისთვის ახალი სასიმღერო ნიმუშების შექმნაზე და პრაქტიკულად პროექტი და მუსიკალურ თეატრალიზებული ელემენტებით პროექტი. ეს არ არის მიუზიკლი, მაგრამ ეს არის საუკეთესო ქართულ ტრადიციებში გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა მუსიკალური პროექტი. ხა ვინც ნინო ჩხიკვაძეს, ნუკრი კაპანიანაძეს და ნინო გულიაშვილს აკვირდება სოციალურ ქსელებში, იციან რომ ისინი ერთ ოთახში ნინოსთან სახლში პრაქტიკულად ესეთ მიუზიკლებს ხშირად დგავენ და თვითონ არიან ამ მიუზიკლის წევრები. შესაბამისად ჩვენ ძალიან გაგვიმართლა რომ კომპანია რომელმაც გაიმარჯვა და ეს იგი ყველა პირობა დააკმაყოფილა, მთავარი პირობა უნდა ყოფილიყო ის რომ ეს ყოფილიყო თბილისზე სამოქალაქო განათლების ელემენტებით, რომ კანონს უნდა შეპატივი, რომ ღარი ღირსება, რომ ღვედი უნდა შეიკრა, რომ ქალაქი უნდა დაასუფთავო, რომ ეს ქალაქი უნდა გიყვარდეს, უნდა იზრუნო ცხოველებზეც, გარემო პირობებზეც, მოხუცებზეც, ფიქრის დარდის და ყველაფრის გარდა შრომაზე და ყველაფერ იმაზე, რაც ჩვენ გარშემო ხდება, დაწყებული მშენებლობიდან დამთავრებული გამონაბოლქვით, იმისთვის რომ ბავშვები სოციალურად ჩაგვერთო ჩვენი ქალაქის ცხოვრებაში და ამასაკობრივ კატეგორიას 5-დან 28 წლამდე დაინტერესებულიყო და ადვილად მოუსმინონ და გაიგონ რა ხდება. ნინო, მარტივი არ არის ხომ ამ დავალების შესრულება? თქვენ ეს მოახერხეთ? კი ბატონო, მოდით გითხარით ამ სამუშაო პროცესზე. სალამებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის დიდი პატივია თქვენ რადიოში სტუმრობა. არა ვარ ხშირი სტუმარი, მაგრამ იმედია ამის მერე შემდეგ იქნებით. კი ბატონო.
დღეს პროექტი არის, ასე ვთქვათ, ჩემი საოცნებო პროექტი იყო, იმიტომ რომ სოციალურ თემებზე მე და მარიამი დიდი ხანია ვწერთ, თუმცა ეს მარტო სახლის პირობებში და აი პატარა სტუდიის პირობებში ვახორციელებდით, ასე ვთქვათ, და აი ესე დღიშუქი ნახა უკვე ამ ჩვენმა ჩანაფიქრებმა სწორედ ამ პროექტის მეშვეობით, და ეს იყო ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის, და არ ვიცი ესეთი დამთხევა თუ რა ვიცი, ეს ღმერთისგან დიდი საჩუქარი, რომ სასახლემ გამოაცხადა ამ ტიპის პროექტი და ჩვენ უცებ მოვხვდით ამ საოცარ სამყაროში, და ნამდვილად გეუბნებით, ეს არის ნებისმიერი კომპოზიტორისთვის საოცნებო პროექტი, და მე ვარ უბედნიერესი, რომ ესეთი შესაძლებლობა მომეცა და საოცარი ჯგუფია მართლა. მადლობა კომპანიას, მე ვგონ Be Happy, სწორად ვამბობ, რომელმაც უბრალოდ ტექნიკურად იცით, ახლა ტენდერის გარეშე ვერ გავაკეთებდით და ტენდერში გაიმარჯვეს მათ, და რაღაცნაირად მოხდა მათი თანხვედრანი ამ ჯგუფის და ამ კომპანიის, რადგან საორგანიზაციო საქმე ძალიან ბევრი იყო, იმიტომ თვითონ აკეთებდნენ ყველაფერს დაწყებული იდეიდან, ანუ მუსიკიდან დამთავრებული პოსტერით, სიმღერის ჩაწერით, მინუსით, პლუსით, სანოტო ვერსიებით, ყველაფრით, მაგრამ ну ანუ საორგანიზაციო საქმეც ბევრი იყო, იმიტომ რომ ბავშვებს ეს უნდა მოეტანათ სცენამდე, რაღაცნაირად საკონცერტო შიდა საკონცერტო რამდენიმე ხუთი ჩვენება თუ როგორც იყო საჭირო გააკეთეს სასახლის პირობებში, მაგრამ პროექტი ახლა იწყება რეალობაში, და რატო ხო ახლა იწყება, რატო ვამბობ, იმიტომ რომ პირველი ნაბიჯები არასებული ამე გააკეთეს, 16 სიმღერა გარდა იმისა რომ შეიქმნა აბსოლუტურად უნიკალური სიმღერა, თავისი უნიკალური, ანუ ავტორ ორიგინალური ახალი სიმღერა თავისი ტექსტით, რომელიც ამ ფაბულას კრავს, თბილისის გარშემო და სიუჟეტი ამის გარშემოა. შესაბამისად, ეხლა ვაკეთებთ იმას, რომ ბავშვებმა 6 კვირაში ეს ყველაფერი ისწავლეს, ჩაწერეს, დაიმახსოვრეს ქორეოგრაფია, თეატრალიზებული თავისი ელემენტებით და ჩაგვაბარეს, აი შესაბამისად ამ სიცხეების 45 გრადუსიან სიცხეებშიც კი იყო დარბაზი სავსე და ეს ჩაგვაბარეს. ეხლა ემზადებით ახალი ეტაპისთვის, ეს არის ოქტომბერში თბილისობა, ქალაქის მერიც იყო მოსული, ჩვენ თბილისის ცისქვეშ ღონისძიება გქონდა და იქ ბავშვებმა იმღერეს რამდენიმე მაცორის მშენებლა, ისეთ საჭირბოროტო საკითხებზე, ისე მოეწონათ სოფოხუნტარიასაც და ბატონ კახასაც, რომ თქვეს, რომ დიდი სიამონებით ერთ-ერთი ლოკაცია ავიღოთ და ამ ბავშვებზე კარგს და ნათელს ამ ქალაქში, რომ ასე უნდა იყოს, რომ თავიანთი ქალაქი უნდა უყვარდეთ, იშრომონ და ვიცოდეთ როგორ უნდა მოუაროთ ამ ქალაქს, რა არის გასაკეთებელი. შესაბამისად, ეხა ახალი ეტაპი გვეწყება, რომ ბავშვებმა ეს ყველაფერი ცოცხლად, ძალიან გვინდა, რომ ცოცხალი შესრულებით ბოლომდე, შეიძლება ინსტრუმენტებითაც კი გამოგვრჩა ისე მიკა მდინარაძე და არ გამოგვრჩა, მე აუცილებლად ამას საოცარი არანჟირებებია, ძალიან საინტერესოა. მახარებს ის, რომ ბავშვები შრომას სწავლობენ ამასაკიდან. ჩვენ რეკლამისთვის იცით, რომ ძალიან ძვირფასი დრო გვაქვს, ამიტომ სწორედ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, და შესაბამისად, როგორც კი რეკლამა დასრულდება დაახლოებით 5 წუთში, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერს და გავაგრძელებთ საუბარს ამ თემაზე. გალბატონებო და ბატონებო, რიგითო მოქალაქენო და არა მარტო, მოგესალმებათ დილის სამინისტრო! გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მალაფერიძე! ქუჩა თუ მაგისტრალი, ჩიჰია თუ განძირია, როცა განათებულია, ყველგან მისვლა ადვილია. აჩიში გავს ნელში ვინმე ავაზაკსა გადაწდე, არ სპას პინძელს ალოდინე მისა მარცა, ზუსტად აქნე ასად აღარა ვიანე, არ ჭირდება ძებნად სახლი, წარწერები ფინიშები ასხივებენ ძებნად სარკლის. რა სჯობს აბა რა სჯობს ამ ჩვენს განათებულ ქალაქს, ფასადებს და კიდევ ერთხელ გასალმ
გაგზავნებით, მადლობა რომ გვისმენთ. ახალი მუსიკალური პროექტით სიმღერით გეტყვით თბილისო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე ქართული სიმღერის საუკეთესო ტრადიციების პოპულარიზაციას აგრძელებს. ამ თემებზე ვსაუბრობ დღეს და ჩვენი სტუმრები არიან თიკა რუხაძე, ეროვნული სასახლის დირექტორი და ნინო ჩხიკვაძე, კომპოზიტორი. მე მგონი ასეთი ტიპის სიმღერები მე თუ არ ვწდები, განებირებული არ ვარ, არ მომისმენია პირადად მე ასეთ სოციალურ თემებზე და ძალიან მიხარია, რომ მოზარდები ამ ასაკიდან ეხებიან ასეთ თემებს. ჩაწერის პროცესი რომ მოგვიყვეთ, იმიტომ რომ მე რეკლამაზე მითხარით, რომ ძალიან საინტერესო სიტუაცია იყო. მადლობას ამ ქალაქის და ალბათ მუნიციპალიტეტისგან და იგივე სასახლისგან ეკუთვნით ნინოსაც და მარიამსაც. განსაკუთ მარიამ ციკლაური არის ლექსების ავტორი, ნინო ჩხიკვაძე არის კომპოზიტორი და ჩვენგან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს სიმღერები როგორი ფორმითაც არ უნდა წავიდეს ეს პროექტი. ჩვენ ამაზე ფილმის გადაღებას გეკმაოთ, თბილისობაზე გატანს ბევრი რაღაცა გვაქვს და ეს დარჩება ისტორიას. ეს იქნება მერვე-მეცხრე თაობის მზიურისთვის, აი როგორც კარგი გაგებით წინ სვლა გასროლა, აი წინ დიდი ნახტომი, იმდანაც ამდანაც დღეს ჩვენ ქალაქს ეს ჭირდება, დღეს ჩვენ ახალგაზრდობას ამ ტიპის მხარდაჭერა ჭირდება და მე ვფიქრობ ეს არის 30 ბავშვი რომ ამაში არის ჩართული. ეს არის ძალიან მაგარი და რამდენი ათასი ბავშვი მოისმენს თქვენი ან სხვა საშუალებით ამას, ხო წარმოგიდგენიათ. ამიტომ ახლა დანიშნე ნინო, იმიტომ რომ ნინო გულიაშვილთან ერთად ნინომ გააკეთა ის, რომ შეუძლებელი შეძლეს 6 კვირაში ეს ბავშვები აი ამ ფორმამდე მივედით და ნინომ მოყვეს ეს თემა. ნინო მოგვიყევით. ბავშვებთან ერთად სამუშაო პროცესი როგორ წერია? ბავშვები პირველად რო შევხვდით ბავშვებს, აი უკვე რო დავანაწილეთ სიმღერები, ჯერ არც ვიცნობდით მან უბრალოდ ესე გვარები ორი ამას სიმღერებს ეს ტრიო ის აი ეს გადავანწილეთ ბრმად. და მე არ დამავიწყდება ბავშვების გაოცებული სახეები, რომ არმატურა და ცემენტის შეერთებაზე სიმღერა, ნუ ესე ცოტა ეს გაშტერებულები გვიყურებდნენ რა სიზრულელი. მარადილ სიყვარულზე უნდა თეთყობა სიმღერები ბავშვებს მიჩეულები არიან, რა ესეთი თემები იყო. განსერულ და მიტოვებულ სიყვარულს უნდა ერთ ამას გეტყვით რა. თბილისის ცისქვეშაც ვიყავით უკვე ამ პროექტით და რამდენიმე სასახლის თეატრალურ დარბაზშიც ვარ ჩვენეთ. 30-ე ბავშვის სახეონა ნახოთ და იმათ ბავშვი არ იმღერებს იმას თუ ეს არ მოწონს. რა თქმა უნდა. გასულ წელსაც ვიყავით თქვენთან ეთერში მზიურის პროექტით, ძველ სიმღერებს ვახლებდით და გადარეულები იყვნენ, იმიტომ რომ ბუკა კარტოზია მისე გაგვიკეთა ეს მოწონდა ეს ხმაში. ეხა ეს მიხვდნენ რომ რაღაცა ახალია. ესეთ სიმღერებს არავინ არ მღერის, არც არმატურაზე, არც მშენებლობებზე, არც იმაზე როგორ ნათდება და ლამაზდება. წყალი, წყალი და ზუგენ უნდა აყრიცხავს. როცალია ჩვენი ისრო უნდა მოუარო რომ სადილს რო ჭამ უნდა გახსოვდეს რომ ძვალი არ უნდა გადააგდო და ძახს უნდა მიცე რომ მიუსაფარ ბავშვს უნდა მოუარო რომ ბებიაზე უნდა იზრუნო რომ უფროსი ამ ქალაქის ტრადიციებზეა საუკეთესოზე და განვითარებაზე იმაზე რომ შენდება მშვენდება იქ არის ერთ-ერთი მშენებლობაში არის მაგალითად ესეთი ტექსტი არ ჩავარდე ორ მოაო მაგრამ ყველაფერი ახლა კეთდებაო და ამის ამიტომ ხა ეს თუ არ მოწონთ, ამაში მონაწილეობასაც არ მიიღებენ. როგორი სიხარული დამოუკიდებელი. იყო იყო სიხარული ნამდვილად სიცხეში, ფორმები, ეს კოსტუმები და გახვითქულები აი ამ მდგომარეობაში, მას ჩვენ კიდე გვინდა და აი ეს ფორმა ვერ მოატყუებ ახალგაზრდას და თან არიან იქ 50 წლის მარტო ახლა ნიკა და მარიამ დესენი. აი იქ არიან 20-22 წლის გოგოები, რომლებიც სამედიცინო უნივერსიტეტში ჩააბარეს და ხომით მოვიდნენ, რომ ისევ ჩავდგებითო და ჩვენ ისე და ესე თვაპირებთ, რომ მეროთაობის მზიურს მე აქედან მევეტყვი, რომ გოგოებო დაბრუნდით, იმიტომ რომ ამ პროექტს ჭირდება ძალიან სერიოზული ისეთი არანჟირებებია და ისეთი მუსიკა, რომ ძალიან კარგი შესრულება ჭირდება. დაბრუნდით რა, რამდენიმე არის რომელიც კონსერვატორიაში სწავლობს, იქ სწავლობს. ყველანი გჭირდებით, იმიტომ რომ ბირო ცოტა ძალები მოვიკრიბოთ. ეს არის აი პირველადი პროდუქტი სტუდიიდან გამოტანილი ცხელცხელი, რასაც ვიარ, რომ თქვენამდე მოვიტანეთ, თორემ მუშაობა ახლა იწყება, იმიტომ რომ ამისი ძალიან მაგარი შესრულებაზე, ცოცხლად შესრულებაზე, სხვანაირი ხარისხით რო ეს იყოს ქალაქისთვის მისაღები. ნინო ჩხიკვაძე და მარიამ ციკლაური უჩვენოთაც წერენ კარგ სიმღერებს, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ აი ამ 16 ამ პროექტს ეკნება ისეთი ცხოვრება, რომ თქვენ ამ სიმღერებს არაერთხელ მოისმენთ, იმიტომ რომ მე თვითონაც მუსიკოსი ვარ და ზუსტად ვიცი.
და თან იმპლიადას წარმოადგენ და იმ ჯგუფს წარმოადგენ, რომელსაც ბევრი უკეთებია მუსიკალურ პროდიუსინგში და შესაბამისად ვიცი რა სიმღერა როგორ კარგად გაისვრის. ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი მოთხოვნადი თემები, დამიჯერეთ რომ ახალ ხო თბილისში ხოლმე ხოიცით როგორ უყარს. ახალი ვერსიის მელოდიები გააკეთეთ, არა, ახალი სიმღერით გეტყვით თბილისში გავაკეთეთ. ამ თაობას რო შეეფერება მუსიკაც ისეთია, რომ ამ თაობას რიტმიკა სევდაც ისეთია. თუ რამდენი სიმღერა შექმნილი და რამდენი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა სამუშაო პროცესი, რომ ვთქვათ? ძალიან მოკლე დროში 16 სიმღერაა შექმნილი და რა ვიცი, სულ რაღაც ორ თვეს ითვლის მეც არა. სარი მე არც არავინ დაიჯერეს, მე მგონი ისეთი მოკლე ამ მოკლე დროში ეს როგორ დავწერეთ. მე თვითონაც არ ამჯერა, მართალი გითხრათ, ესე ბოლომდე და ეგეთი დევის მე მჯერა. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ მქონათ გესმის ეს ყველაფერი ეთერში. საოცარი მოკლე მე ვთვლი, რომ მართლა გარღვევა გააკეთეთ. ნო, მადლობა გულით, მადლობა იმისთვის, რომ ესე გიყვართ თქვენი საქმე და ბავშვები გიყვართ და ახალგაზრდობა არის ჩვენი ქვეყნის მომავალი. მათ ხელში უნდა აშენდეს. სწორად თუ არ მივცემთ იმ მესიჯებს, რომ ამ ქვეყანას მოვლა და პატრონობა, მე გიყვირს ხოლმე რაღაცეები და აი ეს არის მათი ჩართულობა. ეხლა დათმაში, ეხლა შესრულებაზე გადავლენ, უფრო მეტნი იქნებიან, იქ ქორეოგრაფიას დავამატებთ. თან მუდმივად არის უწუნი, რომ სან სიმღერო კუთხით, ასე ვთქვათ, ახალგაზრდული თვალსაზრისით, ხო, გვაქვს სერიოზული ჩავარდნა, იმიტომ რომ ამის ტრადიცია არსებობს ძალიან კარგი და უბრალოდ რაღაცა პერიოდის შემდეგ, ნუ ფაქტობრივად თვითონ გაკეთდა. ეს უნდა განვითარება უნდა და ამდენად საერთოდ მე ძალიან ბევრს მოვაწეობ საბავშვო ჟანრში და ეხლა ეს მოზარდებისთვის აი მის გაკეთება, ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება, ძალიან კარგი გამოცდილება ჩემთვის და მარიამისთვისაც და ნამდვილად ჩვენ არ გავჩერდებით ალბათ ამ სფეროს, კიდევ მივხედავთ და კიდევ უფრო გავამრავალფეროვნებთ. ძალიან კარგი, მთავარია რომ მოთხოვნა არსებობდეს და კარგია რომ ნამდვილად არსებობს, წელს ჩვენ ფესტივალს გავაკეთეთ, იცით ნინო, იმიტომ რომ თქვენი ერთ სიმღერას არის ამ ფესტივალში. თემ და მაკაბლიაძის. სწორედ ამისთვის რომ ვეძებთ ბავშვებისთვის რეპერტუარს. გასაგებია რომ ამ ქვეყანას ყავდა გენიალური და ყავს პრაქტიკულად კლასიკოსები, იგივე საბავშვოშიც უამრავია დაწყებული ქალბატონი მერი დავითაშვილიდან, უამრავი კომპოზიტორი წერდა ბავშვებისთვის, დამთავრებული ქალბატონი ნინო გაბუნიათი, რომელიც იგივე მზიურისთვის წერდა, ხო სწორად და უამრავი სხვა კომპოზიტორი არსებობს, რომელიც წერს, მაგრამ ჩვენ ველოდებით, იმიტომ რომ ეს ჩვენ წერთა ისეთ ტრადიციული სიმღერები გვაქვს, რომელიც ბავშვჭირდება ჩართულობა პროცესში და თანამედროვე ბავშვი, თუ ეს არის თანამედროვე რიტმიკა, ის თემა რომელიც მას აინტერესებს, აღმოჩნდა რომ აინტერესებს, ხო? აი დავწერეთ სიმღერები, წყალზე გაქვთ ხო, განათებაზე, მშენებლობაზე, მე არ ვიცი, კანონმორჩილებაზე. კანონმორჩილებაზე ღვედი როგორ და მთავარია, ზოგმა კანონ ნელა უნდა შეასრულოს, ზოგმა ჩქარა, მაგრამ ყველამ უნდა შეასრულოს. აქედან გამომდინარე, ნუ მე ვფიქრობ, რომ სწორი გაცვლა იყო ჩვენი მხრიდან და ბედნიერებაა, როდესაც ესეთი თანხმდრა ხდება, რომ ესეთი ჯგუფი მოდის სამუშაოდ. კიდევ ერთხელ მადლობა იმ კომპანიას Be Happy-ს და მადლობა ყველაზე მეტად ჩემოქმედებით ჯგუფს ნინოს ხელმძღვანელობით, რადგანაც რომ არა ნინო ჩხიკვაძე და ძალიან დიდ საქმე გააკეთეთ. ახლა ამ ორ თვეში ხუმრობაში უზარმაზარი საქმე გაკეთეთ. ძალიან კარგი. და ვიდრე დავასრულებს დღევანდელ დილის გადაცემას, სულ რაღაც 2 წუთი გრჩება, თიკა სიახლეების შესახებაც რომ გითხრათ, ახალი სასწავლო წლიდან რა ხდება თქვენთან? რა ვიცი, სიახლეები ძალიან ბევრია, ეხლა მართლა ზაფხულია და ბავშვები ერთი კვირა რაც აღარ არიან სასახლეში, გაუშვით დასასვენებლად, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, მთელი ადმინისტრაცია მომართულად მუშაობს, იმიტომ რომ უზარმაზარი მეთოდური განახლებები იწყება და მე ვფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ ვიყოთ ლოგიკურები, თანმიმდევრულები, სულ საუბრობთ განათლების სისტემაში პრეტენზიებზე, ჩვენ ყველაზე მარტივად შეგვიძლია ეს აღმოფხვრათ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სკოლის გარეშე, არაფორმალური განათლება და თუ ხვდებით, რომ განათლებაში პრობლემები არის, ამას არ ჭირდება სხვისი კრიტიკა. სხვა საკრიტიკებს ის, ვინც თვითონ ბევრი დრო აქვს, როგორც ჩანს, ჩვენ ამის დრო არ აქვს. ჩვენ უნდა ვაკეთოთ ის, რომ სადაც არის აი ეს წრუწული ხრელები ამ ბავშვებისთვის და ახალგაზრდებისთვის, ვეცადოთ, რომ ისინი იყვნენ დაკავებულები, ისინი იყვნენ მეტად განათლებულები, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ფიზიკის გარდა ვერაფერი და
პოზიტივის რომ ის გარდა ყოველ დილას ვიღუძებთ ამით, რომ რა შეიძლება გავაკეთოთ მეტი, რომ მეტი ბავშვი მოვიზიდოთ. ეს არის აი ის ფორმები და ის სხვადასხვა ფიქრები, რომ ფინანსურ განათლება დავამატეთ, რომ ბავშვმა იცოდეს პირველი დღიდან, იცოდეს თავის ცხოვრების მენეჯმენტი, როგორ უნდა გაწიოს, თუ დედამიცა, დედიკო მიცა ხუთი ვარი, როგორ უნდა გააკეთოს ამითი ის ჩანაფიქრი, რომელიც მას თავში აქვს. შესაბამისად ჩვენ ვასწავლით წორ ცხოვრებას, იმისთვის რომ ისინი წარმატება იწყება აქ. ეს არის სასახლის მთავარი დევიზი. შესაბამისად ჩვენ ვასწავლით მათ წარმატების ფორმულას, როგორ შეიძლება რომ იცოდეს შრომა, იყოს კეთილსინდისიერი, იყოს კანონმორჩი და ყველაფერი, ეს ოღონდ როგორ უნდა გააკეთოს თავის ცხოვრების წარმატება. ამიტომ იმდენი ახალია და თუ მაგას ახლა თანამახალ პროექტებზეც ვერაფრით ვერ არის. იმიტომ წარმატება იწყება აქ და დილაც დაიწყო აქ. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ტიკა რუხაძე, ეროვნული სასახლის დირექტორი, ინო ჩხიკვაძე, კომპოზიტორი, ჩვენ მქონდა შესაძლებლობა რამდენიმე სიმღერა მოგვესმინა, მეკვირდებით რომ ეს სიმღერები დარჩება ჩვენს ეთერში და გექნება შესაძლებლობა რომ მოусმინოთ, მეადენოთ ვალყური, უგულ შემატკივროთ და რა თავარია შეაყაროთ თქვენს მომავალ თაობას, ბავშვებმა უნდა იმღერონ ამ თემებზე და მე მიხარია რომ ამ პროექტით ეს დამტკიცდა და მათ მიიღეს ეს გამოწვევა და შეასრულეს დავალებაც ჩვენივრად. დიდი მადლობა ხვალ ნინო მეუნარგია გიმასპინძლებ დილის 8 საათიდან მე კი 4 შაბათ შემოგიერთებით მომავალ მოსვენამდე. Dilis Saministro, Radio Imedze.